მოგესალმებით ყველას, მოდით მოვამზადოთ სამი სახეობის ფხალი: ისპანახის ფხალი, ჭარხლის ფხალი და გოგრის ფხალი. კარგად ადუღებულ მდუღარე წყალში მოვათოსოთ საცხობი სოდა, გადავუვარიოთ და მოვათოსოთ ისპანახის ფოთლები. მოვწალოთ 2-3 წუთის განმავლობაში. წალავთ იქამდე, სანამ ისპანახის ღეროები არ დარბილდება. მოწალული ისპანახი გადმოვიტანოთ საწურზე და დროებით გადავდოთ. ისპანახი აუცილებელია კარგად გავაგრილოთ. ამასობაში კი მივხედოთ ნიგოს. ეტას კომბაინს გავუკეთოთ ხორცაკეპი მანქანა. ხორცაკეპ მანქანაში მოვათოსოთ გასუფთავებული ნიგოზი. აუცილებელია გამოვიყენოთ თეთრი ნიგოზი. ნიგოს ვატარებთ საშუალო საკებზე, ასეთი ფანტელი ნიგოზი უნდა გამოგვივიდეს. ამასობაში ისპანახის ფოთლებიც გაგრილდა. აუცილებელია კარგად გავწუროთ და დროებით გადავდოთ. გაწურული ისპანახი მოვათოსოთ ხორცაკეპ მანქანაში, გავატაროთ საშუალო საკებზე. ცალკეთაში გავატაროთ საშუალო საკებს ქინძი. ასევე ხორცაკეპ მანქანაში მოვათოსოთ ღუმელში გამომცხვარი გოგრა, გავატაროთ ასევე ცალკე. საბოლოოდ ხორცაკეპ მანქანაში მოვათოსოთ მოხარშული ჭარხალი. ჭარხალიც აუცილებელია გავატაროთ საშუალო საკებზე. გატარებული ჭარხალი აუცილებელია მოვათოსოთ საწურზე, რათა მოვაშოროთ ზედმეტის სითხე. ეხლა კი დროა შევუდგეთ ფხალეულობის შეკვაზვას. პირველ რიგში მოვამზადოთ ისპანახის ფხალი. გატარებული ისპანახს დავუმატოთ გატარებული ნიგოზი, დავუმატოთ გემოვნებით მარილი, უცხო სუნელი, ყვითელი ყვავილი, ხმელი ქინძი, წიწაკა, ნიორი და ასევე გატარებული ქინძი. გადავუვარიოთ ყველაფერი კარგად, სანამ არ მივიღებთ ერთგვაროვანი სტრუქტურის მასას. ანალოგიურად ვიმეორებთ ჭარხლის შემთხვევაშიც. მიღებულ ფხალეულობას ვდებთ მაცივარში მინიმუმ 2 საათით, რათა გემოები გაჩნდეს. საბოლოოდ მოვამზადოთ გოგრის ფხალი. გოგრის პიურეს დავუმატოთ გატარებული ნიგოზი, მარილი, უცხო სუნელი, ყვითელი ყვავილი, ხმელი ქინძი, დაღერღილი წიწაკა, მოთუშული ხახვი, ნიორი, გატარებული ქინძი და სურვილისამე შეგიძლიათ დავუმატოთ დარიჩინი. ყველაფერი კარგად გადავუვარიოთ და ჩავდოთ მაცივარში. აქვე იმასაც გეტყვით, რომ ფხალეულობაში სურვილისამე შეგიძლიათ დავუმატოთ ძმარი. საბოლოოდ ფხალეულობა მოვაგუნდაოთ ბურთებად, გავაფორმოთ ბროწეულის მარცვლებით. ასეთი არაჩვეულებრივი უგემრიელესი ფხალი გამოგვივიდა.